გურიაში თუ ჩამოხვალთ არ დაგრჩებით გამძღრალიო. აქ დაგხვდებათ მასპინძელი გულთბილი და ალალიო. გადააგდეს დიდი კეცი ზედა აკრე ზღვეზელიო. შორე გოგო ფრთხილად პაწა დეგე თუ თქახელებიო. აბა დელო დელი დელი დელასა, აბა დელი დელი დელასა, გენაცვალეთ ყველასა. დელი დელი დელასა, აბა დელი დელი დელასა, მირჩევნი ხართ ყველასა. ნენა არა კაცს არ უნდა აჟღვართი და ადესაო. ჩხავერია მოდაში და ქეწრუფავენ ამდენსაო. სიმღერა და იუმორი გურულების სენიაო. პოლიტიკაშიც მაგრები ვართ, ტრაბახიც ხომ ჩვენიაო. აბა დელო დელი დელი დელასა, აბა დელი დელი დელასა, გურულებო მაგრები ვართ ყველაზე. დელი დელი დელასა, აბა დელი დელი დელასა, მირჩევნი ხართ ყველასა. მოკლედ უნიჭიერესი პატიკო სილაგაძის აპლოდისმენტები ჩემო კარგო მეგობრებო და მოკლედ დაელოდეთ ძალიან იუმორისტულ, ძალიან ლამაზ სიმღერას, რომელიც არის რაღა თქმა უნდა თემურ ცაგურიასი და ნინო ჟღენტის უსაყვარლესი ქალბატონი, რომელიც ოზურგეთში ცხოვრობს, ძვირფასო მეგობრებო, დაწერა ტექსტი. უფრო სწორად იმღერა თავის გოგოს მიუძღვნა და ძალიან მომეწონა და მერე გადავაკეთეთ, გადმოვაკეთეთ და მოკლედ ძალიან დიდი მადლობა ნინო რომ მომეცე უფლება რომ მემღერა და მოკლედ დაელოდეთ, ძალიან მაგარი იქნება, მიყვარხართ და გეფერებით თქვენი შორენაი.